Da, acela gaum din are moxtat samchriuate, cei sahanți osfrida n-am își emorieba da. Țin răz șeche băm să cât zălien mișe salme bile, rom drese șeche dră ședga, dariți erdil dan daiți cu au cu așet cuat mozdrăuba. Da, xteba am să cât cei ganchiva, rugurs sahțișpet colo cuțchit ise sazugadobri cuțchit da, mukalakebri uplebe bis darovis cuțchit da, ma tis calobit. Da, religiore cuțchit, anu răz sașișroeba șeit sau. Nu, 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 Radkov de Stiton, Esbarat, Jaršeit, Ragat, Sitati, Kristes, Večec, Anišesa, Sinod, Maimžel, Kwagi, Devac, Magram, Airgurts, Armoid, Gino, Taseti, Ragat, Rodisac, Adamijani, Midi, Sekim, Tanda, Ar, Ukoba, Tavi, Simptome, Savant, Popovizda, Pirdabic, Itskeban, Kurnaloba, Rašedegi, Šeljuba, Mivivot, Hom, Amitome, Simptome, Viari, Sukujam, Elektron, Barbarači. Rom შეიძლება შეიზღუდოს ესე ვთქვათ რელიგიური უფლებები იქნეს დაშვებული ის რომ შეიცვალოს გარკვეულ მომენტში ამ ელექტრონულ ბარათზე მონაცემები და ადამიანი თავის ქონებრივი უფლებების დარღვევის გამო იმის გამო რომ აქ იქნება ალბათ საბოლოო დაფიქსირებული მისი ყველა ქონებრივი უფლება იძულებული გახდეს თქვას თავის რელიგიურ შეხედულებებზე უარი აი ეს საშიშროება თავისთავად ქმნის იმ პირობას რომ ჩვენ ვიყოთ ფრთხილად, ვიყოთ მიუდგეთ ამ საკითხს უფრო მეტი სიფრთხილე და მეტი ვაგებით. თავი ამ შემთხვევაში არის ის, რომ დაიწყება ამ საკითხზე მუშაობა, ანუ დღეს იყო სამუშაო შეხვედრა და პირველი შეხვედრა ამ თემასთან დაკავშირებით და დაიწყება ამაზე მსჯელობა, დაიწყება ამაზე ასე თქვით კვლევების ჩატარება, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისევე ეკლესიის მხრიდან და თავისთავად ცხადია საბოლოო ჯამში მიიღებს იმ შედეგს, რომ ალბათ მიიღებული იქნება ალტერნატიული. Რუტინიდან დაიწყება ამაზე.